9 აპრილი და შეუძლებელი არის დღეს საქართველოს ნებისმიერ მოქალაქეს არ კონდეს სურვილი გამოხატოს თავის დამოკიდებულება ამ დღისადმი. ეს დღე არის უდიდესი ტრაგედიის დღე და ასევე უდიდესი სიხარულის დღე. ტრაგედიის დღე იქიდან გამომდინარე, რომ იდეალისტი ახალგაზრდები შეეწირნენ ჩვენი ქვეყნის დამოუკიდებლობისთვის ბრძოლას. იდეალისტები იმიტომ, რომ მათ დაიჯერეს, რომ შეეძლო საქართველოს ამ პატარა ქვეყანას შებრძოლებოდა რუსეთს, რომელსაც ეს ახალგაზრდები და ეს თაობა მოიხსენიებდა როგორც რუსეთის სისხლიან იმპერიას. დღეს ხელისუფლებაში განსხვავებული ძალები არიან და პირადად ჩემთვის რაღაც ეს დღე ასევე ფარისელობის დღედაც შეიძლება მოვიხსენიოთ, იმიტომ რომ ვისაც არ ეზარება, ვისაც უნდა საკუთარი პოლიტიკური ამბიციების დაკმაყოფილება ამ დღეს ფარისელურად აღნიშნავს ხოლმე. რა თქმა უნდა, საზოგადოება ყველაფერს ხედავს იმ ხალხისგან, ვინც 9 აპრილის მერე შედის კომუნისტურ პარტიაში, იმ ხალხისგან, რომლებიც კრემლში ტაშფანდურს აწყობენ, იმ ხალხისგან, რომლებიც რუსეთ საქართველოს ომში მიზნად ისახავენ, რომ დაადანაშაულონ საქართველო. საქართველოს საზოგადოება ვერ მიიღებს 9 აპრილთან დაკავშირებულ განცხადებებს გულწრფელად. სიხარულის დღეც არის ეს დღე, იმიტომ რომ სწორედ ამ დღეს საქართველოს პირველი პრეზიდენტის ზვიად გამსახურდიას მიერ საფუძველი ჩაეყარა და ხელი მოეწერა საქართველოს დამოუკიდებლობის აქტს. შესაბამისად ეს დღე არის ასევე სიხარულის დასაწყისი და ოპტიმიზმის დღე, იმიტომ რომ ჩვენ შევძელით ერთხელ, რომ საქართველო გაგვეთავისუფლებინა რუსეთის კლანჭებისგან და ეს პროცესი არის შეუქცევადი. ერთიანი ნაციონალური მოძრაობა გააკეთებს ყველაფერს იმისთვის, რომ არასოდეს არ დადგეს კითხვის ნიშნის ქვეშ ჩვენი ქვეყნის სუვერენიტეტი, ჩვენი ქვეყნის დამოუკიდებლობა და ჩვენი ქვეყნის ბრძოლა აი ამ ღირებულებებისათვის. ფარისელობაში ნებისმიერი ადამიანი შეგიძლია იგულისხმოთ, შეგიძლია გაიკითხოთ, ვინ შევიდა 9 აპრილის შემდგომში 99 წელს კომუნისტურ პარტიაში. ასევე ძალიან ბევრი ისეთი პოლიტიკოსი, რომელიც არამარტო წელს, არამედ ყველა წინა წლებში ამ დღეს იყენებდა საკუთარი პოლიტიკური ამბიციების დასაკმაყოფილებლად. ასევე მინდა გავაკეთო განცხადება და მოგახსენოთ ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტი. რამდენიმე დღის წინ დამიკავშირდა Facebook-ზე ერთ-ერთი პიროვნება, რომელსაც მე ისე პირად ცხოვრებაში არასდროს არ ვიცნობდი, მასთან არ მქონია კონტაქტი. ქალბატონი მაკა კოდუა ზუგდიდიდან, რომელმაც გამოთქვა სურვილი გიგი კალანდაძის გადაცემა პოზიციაში გამოსვლის შემდგომ მან ახსენა თავდაცვის სამინისტროს ერთ-ერთი მაღალჩინოსანი სერგო ჩაჩიბაია, რომელიც დღეს არის სამხედრო პოლიციის უფროსის მოადგილე და აი ამ პიროვნების მიერ ჩადენილი უკანონო ქმედებების შესახებ ინფორმაცია უნდოდა ქალბატონ მაკა კოდუას ჩემთვის მოეწოდებინა. საქმე ეხებოდა ამ თანამდებობის პირის წინა ნასამართლობას, რომელიც გასამართლებული იქნა წამებისთვის, ახალგაზრდა არასრულწლოვანის წამებისთვის. ამის შემდგომ საუბარი იყო იმაზე, რომ ქალბატონი მაკა ფლობდა ინფორმაციას სერგო ჩაჩიბაიას მიერ უკანონოდ გათავისუფლებული სამხედრო პოლიციის თანამშრომლების შესახებ და უნდოდა ამ საკითხებზე ჩემთვის კიდევ უფრო მეტი დეტალური ინფორმაციის მოწოდება. მეორე დღეს მე ვიგებ, რომ ღამის 11 საათზე მაკა კოდუას ოჯახში ქალაქ ზუგდიდში შეიჭრა 5 პიკაპი, რომელშიც იყვნენ ავტომატებით შეიარაღებული სამართალდამცავები, შეიჭრნენ ვითომ და გადაუდებელი ჩხრეკის ჩასატარებლად, გადაქეკეს მთელი სახლი, ფსიქოლოგიური ტერორი მოუწყვეს ოჯახის წევრებს და აი ამ პროცესში ერთ-ერთ მაღალჩინოსანს, რომელიც მეთაურობდა ამ პროცესს, ისიც წამოწდა, რომ სწორედ მაკა კოდუა იყო ამ ყველაფრის მიზეზი, რომელიც თავს იჩენდა განსაკუთრებული აქტიურობით. და მოითხოვეს, შეამოწმეს მათ სახლში არსებული ყველა ნივთი თუ მათ კუთვნილებაში არსებული სხვადასხვა საგნები. საბოლოო ჯამში ამოიღეს მაკა კოდუას ერთ-ერთი ბიძაშვილის ფოტოსურათი. როგორც მოგვიანებით გაირკვა, ეს ჩხრეკა მოკლებული იყო ყოველგვარ სამართლებრივ საფუძველს. შესაბამისად, ქალბატონ მაკა კოდუას გაუჩნდა ეჭვი და ამ ეჭვის საფუძველი მეც გამაჩნია პირადად, რომ მის სახლში მოწყობილი ასეთი რეიდი გამოწვეული იყო სწორედ მისი კომუნიკაციით ერთის მხრივ ჩემთან,
და მეორეს მხრივ მისი ზოგადი აქტიურობით, იმიტომ რომ მისი სურვილი გახლდათ ასევე 19 აპრილისთვის გაეწია ორგანიზება სამეგრელოდან ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერების ტრანსპორტირებისთვის საქართველოში. ქალბატონი მაკა კოდვა არ არის ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წევრი, ყოველ შემთხვევაში ჩემი ინფორმაციით. Ის გახლავთ ერთ-ერთი ცხოვრები ქალაქ ზუგდიდისა, რომლისთვისაც მიუღებელი არის ქვეყანაში არსებული, დღეს არსებული სიტუაცია და სწორედ ამ კუთხით მან გადაწყვიტა საკუთარი ხმა მიეწვდინა ერთ-ერთი პოლიტიკოსისთვის. Скандалури არის, როდესაც პარლამენტის წევრის Facebook-ზე და mail-ზე დაწესებული არის იმდაგვარი კონტროლი, რომ საქართველოს მოქალაქეები მხოლოდ და მხოლოდ პარლამენტის წევრთან ვირტუალური კომუნიკაციის გამო ხდებიან შეიარაღებული ავტომატიანი სამართალდამცველების მხრიდან ტერორის მოწყობის საგანი და მიზეზი. ამ საკითხს მე არ მივატოვებ, ბოლომდე მივყვები, ვაპირებ ქალბატონ მაკა კოდუას პირადად შევხვდე, გავარკვიო საქმის ვითარება და მოვუწოდო სამართალ დამცავ ორგანოებს დაიწყონ სისხლის სამართლის საქმე ამ უკანონო ჩხრეკის ფაქტთან დაკავშირებით და დაადგინონ თუ რა კავშირი ჰქონდა ამ ჩხრეკას, ქალბატონი მაკა კოდუას, ჩემთან კომუნიკაციასთან. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ ეს კომუნიკაცია არ მომხდარა საჯარო სივრცეში, ეს მოხდა პირადი მესიჯის ფორმით Facebook-ზე. ეს არ იყო საჯარო ჩემს კედელზე მოწოდებული ინფორმაცია. აქედან გამომდინარე, თუ კი დადასტურდება აი ამ ორ ფაქტ შორის კავშირი, ეს იქნება ძალიან სკანდალური ინფორმაცია და კიდევ ერთი დადასტურება იმისა, რომ ხელისუფლება უსმენს არა მარტო მოსამართლის თანაშემწეებს და სამსახურები არა მარტო მოსამართლის თანაშემწეებთან არიან დაკავებული ასეთი ტიპის უკანონო ურთიერთობით, ასევე მათ კონტროლი აქვს დაწესებული ოპოზიციის წარმომადგენელ პარლამენტის წევრებზე, მათ პირად ელექტრონულ ფოსტაზე თუ Facebook-ის ანგარიშზე. და სამართალდამცავ ორგანიზაციებს საერთაშორისო დამცველებს საკრებულოების თემას რომელიც შეიძლება ჩემს ისში და შეიძლება ეს სამართალდამცავი აღწერა შესაძლებელი დასაბუთი რომ ლონდონის წერილი და ბერლინის მინეთ ფინანსურად რატომ არის გამართლებული და ისში შეიძლება ჩემს წერილი და ასევე წერენ იმასაც რომ დაჩქარებული წესით ის გამართლებულის დანშო არის ისე შეკრული წეს კონფერენციაში ჩართული პირველ რიგში პირველი შემთხვევა არ არის, როდესაც არჩევნების შემდგომ ჩვენ ვხედავთ ახალი ხელისუფლებისგან ისეთ ქმედებებს, რომლისთვისაც ისინი წინა ხელისუფლებას ძალიან აქტიურად აკრიტიკებდნენ. ეს ეხებოდა ხშირ შემთხვევაში საკანონმდებლო საქმიანობის სწრაფ ტემპს, რომელსაც გააჩნდა თავისი ახსნა და ობიექტური მიზეზები. ახალი ხელისუფლება დღეს ჩვენ არჩევნების შემდგომ ერთი მეორის მიყოლებით თავაზობს საკუთარ პოლიტიკურ ამბიციებზე მორგებულ საკანონმდებლო ინიციატივებს. დარღვეული არის განხილვის ვადები, ოპოზიცია არ მონაწილეობს ამ დოკუმენტების განხილვის პროცესში, არასამთავრობო ორგანიზაციებს არ ეძლევათ შესაძლებლობა მონაწილეობა მიიღონ და ჩაერთონ განხილვების პროცესში. საარჩევნო საკითხებთან დაკავშირებით მე ვეთანხმები გამოთქმულ მოსაზრებას, რომ მნიშვნელოვანი არის ასევე ცენტრალური საარჩევნო კომისიაც იყოს ამ პროცესში ჩართული. ჩვენ ერთხელ უკვე ვნახეთ, რომ ოქტომბერში დაგეგმილი შუადლებური არჩევნები ხელისუფლებამ გადმოსწია აპრილში. ეს მოხდა არჩევნების შემდგომ ძალიან ცოტა ხნის შემდეგ და ჯერ კიდევ მაშინ ერთიანმა ნაციონალურმა მოძრაობამ დასვაკითხა, ხომ არ უკავშირდება ეს ქართული ოცნების შიშს, რომ ისინი ოქტომბერში ვერ შეძლებენ მაჟორიტარული ელჩების მოგებას და აპრილში მათ ამისი უფრო მეტი შანსი აქვთ. ეხლაც ის შემოთავაზება, რომელსაც თქვენ აღნიშნავთ, სამწუხაროდ მე ჯერ ვერ გავეცანი ამ შემოთავაზებას, ის კანონპროექტის სახით ჯერჯერობით ჩემთვის არ არის ცნობილი, მაგრამ მნიშვნელოვანი არის, რომ ეს პროცესი არ მოხდეს დაჩქარებული წესით. მნიშვნელოვანი არის, რომ ყველა შესაბამის სფეროში მოღვაწე არასამთავრობო ორგანიზაციას თუ შესაბამის უწყებას, რომელსაც ვალდებულება აქვს შეასრულოს შემდგომში პარლამენტის მიერ მიღებული კანონმდებლობა, ჰქონდეს ამ პროცესში ჩართვის შესაძლებლობა და მაქსიმალურად თავიდან ავიცილოთ საარჩევნო კოდექსის საკუთარ თავზე მორგების შესაძლებლობა.
მე კიდევ ერთხელ აღვნიშნავ, რომ სწორედ მაშინ, როდესაც ხდება მნიშვნელოვანი საკანონმდებლო ცვლილებების ინიცირება დაშქარებული წესით, ჩნდება ეჭვის საფუძველი, რომ ეს არის მორგებული ხელისუფლებაში მყოფი პოლიტიკური ძალის, ესე იგი ქართული ოცნების პოლიტიკურ ნებას. მე ვერ ვხედავ ვერავით არ სხვა საფუძველს და სხვა ობიექტურ გამართლებას იმისა, რა თუ რატომ უნდა მოხდეს ასეთი ტიპის კანონმდებლობის მიღება დაშქარებული წესით, რომელიც არეგულირებს არა ეხლანდელ არჩევნებს, არამედ სამომავლო ჩასატარებელ არჩევნებს. ამასთანავე დაჩქარებული წესით საარჩევნო კანონმდებლობაში ცვლილების შეტანა არის უარყოფითად შეფასებული საერთაშორისო შესაბამისი ექსპერტიზის მქონე ორგანიზაციების მიერ, ისეთების როგორც არის ვენეციის კომისია, ეუთო. რამდენადაც ითვლება, რომ თუკი არჩევნებამდე ერთი წლით ადრე არ არის დასრულებული საკანონმდებლო პროცესები, მაშინ ხდება სტანდარტის დარღვევა იმასთან დაკავშირებით, რომ მოქალაქეებს, პოლიტიკურ პარტიებს უნდა ჰქონდეთ სრულყოფილი ინფორმაცია იმ საარჩევნო საკანონმდებლო გარემოს შესახებ, რომლის ფარგლებშიც მათ მოუწევთ საქმიანობა არჩევნებამდე. პრეზიდენტის ოფიციალურ ვებგვერდზე გავრცელებული ინფორმაციის თანახმად, პრეზიდენტის შემთხვევა, საგზაო შემთხვევა, რომლის შედეგადაც მან მიიღო ჯანმრთელობის დაზიანება, რის გამოც საჭირო გახდა მისთვის გადაუდებელი ოპერაციის ჩატარება, თუმცა ასევე ჩვენთვის ცნობილი არის, რომ იგი გეგმავს დღეს ოფიციალური შეხვედრების და ვიზიტის გაგრძელებას. შესაბამისად, მინდა იმედი გამოთქვა, რომ პრეზიდენტის ჯანმრთელობის მდგომარეობა, მიუხედავად მისი დაზიანებისა, იძლევა პრეზიდენტისთვის თავისი საქმიანობის ჩვეულ რეჟიმში გაგრძელების შესაძლებლობას. მინდა მალე გამოჯანმრთელება უსურვო მას იმ პირობებში, როდესაც საქართველოში ძალიან მნიშვნელოვანი პოლიტიკური პროცესები მიმდინარეობს და სწორედ გარანტი ჩვენი ქვეყნის დამოუკიდებლობის თუ კონსტიტუციური თუ კონსტიტუციის დაცვისა ქვეყანაში გახლავთ პრეზიდენტი. ის გამო გადაიდოს 19 აპრილის აქცია, ანუ რამდენად შესაბამისი სიმართლეა. ამ ინფორმაციას მე ვერ დავადასტურებ. 19 აპრილის აქცია არის დაგეგმილი, ეს აქცია გამართება. საქართველოს პრეზიდენტი დღესაც მიიღებს მონაწილეობას ოფიციალურ შეხვედრაში და შესაბამისად 19 აპრილს მის მონაწილეობას არავითარი საფრთხე არ შეიძლება შეექმნას ამ ღონისძიებაში. ერთი რამ არის ფაქტი, რომ საქართველოს რეგიონებში ადგილი აქვს უპრეცედენტო ტერორს ადგილობრივი მოსახლეობის მხრიდან. სოფლის გამგებლებს ეუბნებიან, რომ თუკი შენი სოფლიდან 20-ზე მეტი ან 10-ზე მეტი მოსახლე წავა 19 აპრილის აქციაზე, შენ დატოვებ სამსახურს. ეს არიან ის სოფლის გამგებლები და სოფლის რწმუნებულები, რომლებიც ქართულმა ოცნებამ გათავისუფლებული სოფლის რწმუნებულების ადგილზე დანიშნა და ისინი არიან ქართული ოცნების აქტივისტები. ასევე ხდება სხვადასხვა მეთოდით სამართალდამცავ ორგანოებში, პოლიციის განყოფილებებში იმ აქტიური მოქალაქეების დაბარება, რომლებიც ან დაკავშირებული არიან მოძრაობა 19 აპრილთან, ან მოძრაობა პატრიოტებთან, ან ერთიან ნაციონალურ მოძრაობასთან და რომლებიც აქტიურად არიან ჩართული 19 აპრილის დაორგანიზებაში. დღეს ერთიანი ნაციონალური მოძრაობა სწორედ 19 აპრილის საორგანიზაციო საკითხებთან დაკავშირებით ხდება თავის აქტივისტებს. ამ შეხვედრაზეც მე ველი, რომ ჩვენთვის გახდება არაერთი ინფორმაცია ცნობილი იმ კონკრეტული ზეწოლის და დაშინების კამპანიის შესახებ, რომელსაც ადგილი აქვს საქართველოს რეგიონებში, მოუწოდებს სამართალდამცავ ორგანოებს ნებისმიერ ასეთ განცხადებას მოეკიდონ სერიოზულობით, იმიტომ რომ მათ ძალიან ძვირად დაუჯდებათ ერთიანი ნაციონალური მოძრაობის თუ საკუთარი პოზიციის დაფიქსირების მსურველი საქართველოს მოქალაქეებისთვის ხელის შეშლა, რომ მათ ისარგებლონ საქართველოს კონსტიტუციური უფლებით და საჯაროდ გამოხატონ თავიანთი პოზიცია საქართველოს ევროპული კურსის მხარდასაჭერად. მადლობა. მადლობ თქვენ.